Бахмарში ტურისტული სეზონის დაწყებამდე ერთი თვით ადრე პრეზიდენტის დაპირების მიუხედავად სარეაბილიტაციო სამუშაოები არ დაწყებულა. Კურორტზე ამჟამად მხოლოდ მწყემსები და დაცვის თანამშრომლები იმყოფებიან. Бахмарში ასევე არ არის დაწყებული სასტუმროებისა და კოტეჯების მშენებლობა. Ადგილობრივ თვითმმართველობაში პრეზიდენტის პროექტის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში კი აღნიშნული შესახებ კომენტარს არ აკეთებენ. Батуми занекли седа мести и шемдек президенти с инициативи Бахмарос реабилитацииз программа унда дацгебулиго. Магам тиян зонас Михаил Саакашвили ноембрши ецвия да экономики седа мдгради ганвитарების министрებს დავალებები მისცა. Პირველი დავალება ესე იგი პირველი აუცილებლად გავაკეთოთ ქარის დავამატებით წელს შემსწავლელი აპარატი. Უზუსტად ვიცოდ რომელია ქარიანი ადგილი რომელიც არა ზამთარში აღნიშნული. Მეორე ესე იგი გავაკეთოთ მონახაზი სამნაშინე სასტუმროების პერსპექტიულ ინვესტორების ჯგუფს შევხვდეთ და გადახურზე დავიწყოთ აქვე პირველი ერთი ან ორი სასტუმროს შენებობა და მესამე თვითონში დაინფრასტრუქტურა წყალი კანალიზაცია ამაზე გეგმა გავაკეთოთ და შევიყაროთ ჩვენ საერთო გეგმებში. Бахмарში რეაბილიტაციის სამუშაოები არ დაწყებულა კურორტზე. ახლაც მხოლოდ მწყემსები და დაცვის თანამშრომლები არიან. იქაც სასტუმროების მშენებლობა მიმდინარეობს. აქ რომ ვიცხამ თქვას რომ შენობა კეთდება, ხიდი კეთდება, ანგზა კეთდება, ჯერჯერობით არაფერი არ ყოფილა. ჩემს იქით ახლა შენებლობა რომ დაიწყობა, ახლა ხომნა ხედავდი, ან ტრაქტორ, ან ამეს, არ ყოფილა. Ადგილობრივები ამბობენ, რომ ბახმაროს კურორტი არათუ საქართველოს, არამედ მსოფლიო მასშტაბითაც უნიკალურია და იმედს გამოთქვამენ, რომ პრეზიდენტის დაპირება შესრულდება და ბახმარო ერთ-ერთი კეთილმოწყობილი კურორტი გახდება. ასეთი კურორტი საქართველოს არ აქვს. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ბახმაროში დავით საჯაია ამბობს, რომ არ აქვს ინფორმაცია, როდის დაიწყება კურორტზე სარეაბილიტაციო სამუშაოები. სეზონი კურორტ ბახმაროში 1 აგვისტოდან დაიწყება, ალბათ დამსვენებელს. ბახმაროში სეზონის დაწყებამდე ერთი თვე რჩება. კურორტზე კი დამსვენებელს მხოლოდ თოვლისგან დაზიანებული სახლები და გაფუჭებული გზა ელოდება.